تو دغه جباستان مغوادي ته مراد په تور دی رات پوتړوي نو ما دې ګوتخري ولز پټاريبيدان داويڅوت ماته ولز پټاريبي არიან ესენი ორ სამში დაიბადნენ რვა დღისები არიან გამოიყანოთ რამდენი წელი 9 წელი იყავს და 9 ეს ზრდის გოლიათის და პეპელას ნაჯვარები არიან სამი დღისები ხო? კი, თოლები ესა რვა დღისები არიან. რვა დღისები. თოლები გაახილეს რამდენიმე მოკვე. ეს ცოტა ისინი არიან, ცოტა პატარები არიან. გამხდრებივით არიან ხო? ი 9 წელი ყავს და ის ბევრია, ბევრია მაგისტვის. ისეთ პერიოდში დაყარა რომ სულ ყველა იმას ხნა ხო? ყველა ყველა. კი, ყველა ყავს. და მაგიტო ყავს ესეთი გამხდრები. ხო. კიდე კარგა გამკლო და არი მეგონა თუ ესე. კაზდი და ყოველს. ერთი ცალი პეპელასთვის ცოტა ბევრია კი. აა ესენი უკვე ალბათ ერთთვისები? ერთთვისა და 10 დღისები არიან ესენი. ეს რომლისებია? აი ამისები. ეს პეპელა თუ რომელი? ეს არის პეპელას ნაჯვარი არის. და мама, ვინ იყო? мама იყო თეთრი, ანუ ალბინოს იყო და თმია. ა ის პეპელა თუ რა? არა, არა, თეთ ჩოვლები. აი, ვერა, кай ტიპია. კაი ტიპია. შეიძლება ტიპიერები კუდრები გევასებოდა, ახლა. კი. ახლა ხართ ახლა ზორამი არა, ხო? თუ სადა არა. აა. მონტრედები სადა ყავს ეს იმავსაც? მონტრედები ყოფილია. ეს ვიდეოს როგორ გიფუჭებ რა? მე რა ვისაუბროთ? კრანულზე აუნანე. კრანულზე? ბოლო დაყრა არის. ხო. რის გრანულია? ნუტრიმაქსის ბაჭების გრანული არის და ეს გამითავდა ზუსტად. და აღარ ვიცი. კასპში არის? იქნება. იმას გელასთან ალბათ არა? ხო. ცოტა ძვირი ჯდება, მაგრამ ირჩენია, იმიტომ რომ კარგად წამოვიდნენ და დიდი. და ეს ლარი 80 თო? თუ 2 ლარი და 10 რაში მომდის დაახლოებით 7 კილოს. ხო. და გაყიდოშიც დამეხმარა, რომ კარგად წამოვიდნენ. ახლა სამცალი მომალე. კი, ეს გრანული ამის ნახევრები უნდა იყვნენ ქერი რომ იმეცა. და მაგიტო. ნუ ახლა ამისთვის არის კიდე დედის გრანული, დიდი პანარის დავალული. რომ იმეცა დედის გრანული და ახლა ლარი 21-ის. დედის გრანული და ბალახი რომ იმეცა შედარებით დიდები ეყოლებოდა და ამათ აუცილებლად უნდა მივცე გრანული რა. აი. ისინი დაიწყებენ კვებს ჭამას კი. ჯობია თორემ ჩამორჩებიან. მამაც ისეთი არ ყავდათ, რომ ძალიან დიდი ტანის გაიზარდნენ და ეხლა სუფთავეპელას თავყავ შეჯარებული და რა იქნება ნახოთ. აი მამას და ის გოს ერთ-ერთი. აი. აა, ასეთი იყო? კი. ერთი მარტო ასეთი მოვიდა, ხო? კი, და შავი არის კიდე. რა ვიცი, არის ბევრი არც დამეთვლა ძალიან კარგად. ის მეორთემ გითხოთ. კარგი. დიდი დედალი ესე შეჯორებული. და გამხდარი არის, იმიტომ რომ თივისა და ბალახის, ანუ ერთმანეთში არევის დროს ცოტა გახდა. ხო. ეხლა ბალახზე გადავიყვანე უკვე და სიშუფთავსაც შეეთყო ქორობას, რომ თივა ძალიან მინაგვიანებდა. და ბალახს არ არაგნაშვები, არა ბალახს არაფუჭებენ, იმიტომ რომ წვანემასაც ძირთადად უყარდა. შეთაშოში და 300 მივეცი წვანე ბალახი და ხო 3-4 დღე რაც მომდივნო ვაჭმა წამოვიდნენ უფრო ბაჭიები. ხო, წვანესგან უფრო ექნება ძე, კი. ხო, და ეხლა ჭარხალიც მქონდა ერთი თავი. და იმ მარტო დედას ვაძლევდი ამათ საერთოდ არ ვაჭმენდი. თქვენ რომ ისჭიეთ ისმერი. ხო, რა ვიცი, აი ესეც მაგალითად მე არ გირჩევდი და ეხლა რა ვიცი, აი ჭამენ და არაუშავთ, ხო? ხო, ეხლა ესენი არ გაიზდებიან დიდ ტანისები, დიდი. არა, მე იმაზე ვამბობ, რომ შეიძლება არ გაბეროს ან ფანტაშორი სამათ და მოიქცა. ფანტაშორი ეს არის დაახლოებით 3-4 საათის მოკრეფილი ბალახი, ვედროში მქონდა დარჩენილი ეს ხო და ის დაუყარდა. არ უბერავთ საერთოდ მუცლებს. რა მე ესე ყოველ შემჩნეული. აი, თავარი სისველი არ მოხდეს, სისველი არ უნდა ქონდეს ამ ბალახს. ეს ის კალია დაშენებული. რა
ეს უკვე დამაგებულია? კი, დაახლოებით 20 ბაჭია უნდათ, 15 ისადები და 5 სამამე ბაჭია და. ო, ყველაფერი ალბათ სახლიდან წაიყვანეს, ხომ? ბაზარზე ხომ არ წაგიყვანეს? კი, ყველაფერი სახლიდან სახლში მოდიან. 6 ცალი ყო და 3 ცალი გავყიდე თვითონ. ხო, ბაჭიებად ხიდი, ხომ? ბაჭიებად. უნდათ დიდებიც უნდათ, მაგრამ არ ყავს ახლა იმდენი დიდი რომ გავყიდო. ახლა ეს ბაჭიებიც მოშორდებიან რძეს და შეიძლება მაშინვე წაიყვანონ. რა ვნახოთ რა. ო, ცოტა გამხდარებია. 9 ცალი მართლობიური მოვიდა. ა თვითონაც ეთყობა სუსტად იყო თუ რა რატომ? ეს ყო და ახალი მოყვა.